ანა ყიფიანია ჩვენი სტუმარი, ანა დილმშვიდობისა. მადლობა მოწვევისთვის. მადლობა შენ, განსაკუთრებით მადლობა, იმიტომ რომ შენ ხვალ გაქვს სოლო კონცერტი და წარმოუდგენელია რომ შენ მოახერხე დილას მოსვლა, იმიტომ რომ დასვენი მოგჭირდება. პრობლემა მიხარია ყოველთვის თქვენთან ყოფნა პირიქით. ხვალ ვინც მოვა კონსერვატორიის დიდ დარბაზში, რას მოისმენს და როგორ ემზადები ხვალინდელი კონცერტისათვის. ხვალ იქნება შუმანის საღამო, ესე გადავწყვიტე, ჩემი საყვარელი კომპოზიტორია და ყოველთვის აღნიშნავდი. ბევრ პიანისტს უთქვამს, რომ შუმანია მათი საყვარელი პიესარი, კომპოზიტორი. აი შუმანი, ბრამსი, მოცარტი ძალიან მიყვარს და ძალიან მინდოდა რომ რაღაც ესეთი კონკრეტული ამ კომპოზიტორის საღამო გამეკეთებინა. მართალია სხვა კომპოზიტორის ნაწარმოებსაც ჩავთავ, მაგრამ მაინც ანუ უფრო მეტწილად იქნება შუმანის კომპოზიტორები, ან ორ დიდ ფორმას უკრავ კარნავალს და იუმორესკას და იმედია მაყურებელი ისიამოვნებს ამ ორი ნაწარმოების მოსვენით. და ეს კონცერტი იქნება კონცერტის დიდ დარბაზში 8 საათზე დიახ. წინასწარ თუ იცით დაახლოებით მაინც ინფორმაცია, რამდენად იყო დაინტერესება ამ კონცერტის? წინასწარ ვიცი, იმიტომ რომ რამოდენიმე წელიწადია არ დამიკრავს თბილისში, 1-5-6 წელიწადია და ძალიან დიდი მოთხოვნა იყო, სულ რო ჩამოვდიოდი, მეკითხებოდნენ რომ გასაგები ეს უცხოეთში რო უკრავ ყველაფერი, ამ Facebook-ზე ჩანაწერებს ვადევნეთ თვალყურს, მაგრამ ძალიან გვინდა რომ თბილისში დაუკრავ და სულ ანუ გამუდმებით ამ კითხვის ირგვლივ ტრიალებდი და გადავწყვიტე, ეხლა პარიზში მივფრინავ ერთ კვირაში და წასვლამდე რომ ჩამეტარებინა, ეს ძალიან სპონტანური გადაწყვეტილება იყო და ფაქტია რომ მთელი დარბაზი გაყიდული მაქვს ასე რომ დიდი იყო გამოვიდა რომ დიდი მოთხოვნა იყო. შენ ახსენე რომ უცხოეთში ვარ ხოლმე მიდივარ პარიზში. გითხარი პარალელურად სწავლობ, უკრავ, მუშაობ, როგორ მიდი შენ ცხოვრება? ერთი დავამთავრე მაგისტრატურა ლონდონში, Royal College of Music-ში, წარჩინებით დავამთავრე და პარალელურად მადლობადი და პარალელურად მოვიგე გრანტი პარიზში კორტოს სახელობის უმაღლეს სასწავლებელში, ასე რომ მესამე ჩემი ახალი ეტაპი იწყება ახლა უკვე პარიზში, დავიწყე მოსკოვში, გავაგრძელე ლონდონში და ახლა პარიზში. ქართული გაგრძელება როდის იქნება? ანუ ცოტა გრძელვადიანი ვიზიტი საქართველოში. არ ვიცი. ჯერჯერობით არ არის დაგეგმილი. ანუ ეს გრძელვადიანად ვერ გეტყვით. ანუ ჩამოვდივარ როგორც წესი ადადეგებზე, როცა რაღაც დღეს ესწავლებელი, ყოველთვის აქეთ მიწევს გული. ანა, ჩვენ როცა ერთად ვუსმენდით და ვუყურებდით ამ მუსიკალურ კომპოზიციას, საუბრობდით და ვამბობდით, რომ ძალიან რთულია და ძალიან დიდ ძალისხმევას მოითხოვს ალბათ ამ ხოლმე კონცერტის გაკეთება. წინასწარ ემზადები ხოლმე ამისთვის ფიზიკურად, ფსიქოლოგიურად, მორალურად. სულ ამბობ ხოლმე როგორც სპორტსმენები ისე ვართ, რომ რაღაც ბაზაზე უნდა წახვიდე და ჩაიკეტო და მარტო უნდა ივარჯიშო და არაფერი ზედმეტი, იმიტომ რომ ზოგადად არ ვარ ესეთი კატასტროფულად კონცენტრირებული ადამიანი და დედაჩემი სულ მეჭუბება, რომ როგორ შეიძლება სულ სადღაც დადიხარ, არ ფიქრობ იმაზე, იქ შეიძლება გაცივდე ეს მოგივიდეს იდაგება, მე მაინც ისე ვარ ხოლმე, რა ჩვეულებრივი ცხოვრობით ვცხოვრობ. არ შემიძლია რაღაც განსაკუთრებულად ხალბაში ჩემი თავი ჩავსმა. ან რეჟიმში ვცდილობ რა თქმა უნდა, უბრალოდ რაც არის კონცენტრაცია არის, უბრალოდ ნერვული სისტემის ზედმეტად არ უნდა დაიხარჯო და ის დრო რაც გაქვს გათვლილი სამეცნიერო დაუცლებლად არ უნდა ჩააგდო და უნდა ხელების მოვლის განსაკუთრებული მეთოდი არის. ხელების აი ხა მაგალითად როგორც წესი ვახერხებ კონცერტის წინ რაღაცა დავიმართო, მაგალითად ორი თითი გავიჭერი ამ ბოლო ერთი კვირის განმავლობაში და ნუ ლეიკოპლასტირებით მეცადნებდი და რაღაცებს ვიშოვდი, მაგრამ ნუ არა უშ რაც არ უნდა იყოს, იმიტომ რომ ძალიან ცუდი ისინი მქონია მომენტები, წინა დღეს მომყოლია თითის 8%-იანი გემატომა მქონია და აი ფეხბურთელებს რო უკეთებენ გამაყუჩებლებს ლიდოკაინის შესასრულებელი მითი დამიკრავს ისე რომ ბერძო ანუ გამოსავალი არის რა უნდა გააკეთო კონკურსზეც ყოფილა წინა დღეს რაღაც მარმარილოზე წავიქეთ ისველი ყოფილა თუმე და არ ჩანდა და საერთოდ მთელი ხელის მქონდა ატროფირებული მე მგონი ან სულ ხდება ხოლმე ესეთი რაღაცები მაგრამ ნუ ამყავს ჩემი თავი ხელში და იცით რა არის იმ მომენტში როცა სცენაზე ზიხარ რაღაცნაირად გავიწყდება ეთყობა ეს ნერვული მომენტი არის რომ ივიწყებ ყველაფერს ანა შენ პედაგოგები ვინ იყვნენ ვინც თავიდან ესე იგი საფუძველი ჩაუყარა შენს პიანისტობას და ვინც სწორ გზაზე დაგაყენა რამაც შემდეგ უკვე ასე ლონდონი პარიზი იწყება ეს ძალიან დიდი ხნის წინ ეს ისტორია 10 წლები არის ამაში 10 წლამდე იყო, იმიტომ რომ 3 წელს ვყავე დაგვარდა დავწყე, ანუ სულ შემთხვევით მოხდა ეს ამბავი და უბრალოდ ესეთ პეტრე კერძო წლებზე დავდიოდი, სადაც უნდა დაპროცესს სწავლებინათ ჩემთვის და პედაგოგმა ეს ლეილა შელეგია იყო დაურეკა დედაჩემს და უთხრა რომ იცი რაო, მე მგონი უნდა ვიღაცას მოვასმენინოთო და ბებიაჩემს რომ დავყავდი მე ლომაც იქნება ფაქტორის სტატუსით მოგეწვიათ ეთერში რუსუდან, მაგრამ არ ვიარე. საერთოდ არაფერი არ იცი? დო რე მი ფა სოლ ლა სი დო. ესეც დიდი მიღწევა არის, იმიტომ ეხაც რაღაც მუსიკალურობა მე როგორ გაგიზავდა? მე 10 წლები იყო. მე უკვე 5 წლის ვიყავი ბატონ ზაზარას მაიფარიშულთან ერთად სიმფონიურ ორკესტრთან ერთად რო დაუკარი, მე უკვე 5 წლის ასაკში. 5 წლის ასაკში კი ეს კადრებიც არის და ძალიან სასაცილო კადრები არის ნამდვილად, მაგრამ მაგის მე უკვე 10 წელს ჩავირიცხე, ჩემი პედაგოგები იყვნენ პროფესორ რუსუდან,
ხოჯავა, ქაბატონი დოდო ცინცაძე, ლევანინაშვილი, დავამთავრე აწლედი პროფესორ ნუცა ჭირაკაძესთან, მე უკვე მოსკოვის კონსერვატორიაში ვიყავი ქაბატონელი სორისალაძესთან და გაგრძელდა და გაგრძელდა, ასე რომ ძალიან დიდი წვლილი მოუწვა საკმაოდ ყველაფერს. ანუ რომელი იყო ყველაზე დიდი ტრამპლინი შენ ცხოვრებაში, როცა ფიქრობ, რომ აი ამან ყველაფერი შეცვალა და გაგხადა როგორც ჩამოგაყალიბა როგორც წარმატებული ცნობილი პიანისტი. ისე კონკრეტულად ვერც ერთ მომენტზე ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ ანუ ესე რაღაც სტაბილური შრომა, რომელიც ბავშვობიდან მოდის და რაღაც იმას აქ ყველაზე გაუაზრებელი იყო, იმიტომ რომ ანუ ესე დიდი შრომის შედეგი და არა უეცარი. არა, იმიტომ რომ 7 წლის ვიყავი უკვე პარიზში კონკურსი როცა მოვიგე და ანუ ეს არც მახსოვს, ხო, რაღაც ჩანაწერები არის, დიპლომები არის, მაგრამ ეტყობა ბავშვობიდან მქონდა ეს გაღვივებული ეს რაღაც მიდგომა, ეს პასუხისმგებლობა და რა ემზადებოდი, მაგრამ ანუ ისეთ ადრეულ ასაკში, რომელსაც ძალიან კარგად ვიხსენებ, ეს იყო 12 წლის ასაკში თუ არ მახსოვს 13-ის კრაინების სახელობის კონკურსის გრან-პრი როცა გავხდი ხარკოვში და რატომ მახსოვს განსაკუთრებულად რომ ეს იყო ჩემი დიდი ფულადი პრემია და მაშინ იყო ახალი გამოსული Nokia N95 და იყიდა შენი ხენი შემოსავალი და მინდოდა აი ტელეფონის ყიდა და კამერა ქონდა ძალიან ხალისხიანი რაღაც მახსოვს და პირი როგორც ანუ იმ კონკურსის მოგება მინდა და იმის გამო რომ ფული ამაღლა ტელეფონი მეყიდა ჩემი აი მიზანი რამნიშნულია აი ეს იყო მიზანი მეუბნებოდი და იმეცადე მოიგე და მე რაც გინდა გააკეთე ხო რაც გინდა გააკეთე მაინც არ იყო ეს ფული რო ავიღე მაინც ნებართვა ავიღე ბიბიასგან დედასგან და პედაგოგს დაურეკეს რაც თავარია რომ შეიძლება თუ არა რომ იყიდოს და ბოლო იყიდე ბოლოს წამიყვანეს და უკრაინაში ვიყიდე ეგ ტელეფონი ნუ მაგრამ კარგად გამახსოვდება ძალიან აი ეს მახსოვს შვენივრად ეს ის ასაკია 7-8 როცა ბავშვს ყველაზე მეტად ეზარება ხოლმე საათობით პიანინოსთან ჯდომა და დაკვრა შენ შემთხვევაში როგორ იყო ხშირად ყვებია ხოლმე რომ აი დედა მაძალებდა მე ძალიან მეზარებოდა ეზოში მინდოდა სირბილი ფეხბურთის თამაში ან რა ვიცი ნებისმიერ გართობა და დედა მაძალებდა საათობით ვიჯექი და ეს ზოგ შემთხვევაში არ ამართლებს ხოლმე, იმიტომ რომ მე აღარ უყვარდებათ ის საქმე, რასაც აიძულებენ. არ იცით, მეც იგივე შემიძლია ვთქვა, რომ დიდი წვლილი მოუწოდა დედაჩემს ჩემს წარმატებაში და სულ ამბობ, დედაჩემი რო ყოფილიყო, იმდენად ზარმაცი ვარ, რომ შეიძლება ბოლომდე არ მიმეყვანა ეს საქმე, მაგრამ დაძალება ეს არ იყო ის, რომ მე ვერ ვიტანდი და მძულდა ეს ინსტრუმენტი, ანუ ეს არის გულწრფელი ბავშვური დამოკიდებულება, რომ ახლა არ გინდოდა 9 საათის სახლში ჯდომა და გინდოდა ეზოში ყოფნა, მაგრამ ანუ ჩემი მხრიდანაც რო არ ყოფილიყო ინტერესი და სიყვარული ამ პროფესიისადმი, ანუ როგორც ლიანდაკ და მატარებელს ერთმანეთი ჭირდება და უერთმანეთო თუ ფუნქციო არის, ზუსტად იგივე არის, მეც უწყობდი დედაჩემს ხელს და ის მე და ნუ შედეგის ასე ახაზეა ვთქვა, და რომ რეჟიმში ყოფილიყავი რა თქმა უნდა, მაგრამ სიზარმაცე დღემდე გამყვება. ანუ იცი რა მითხარ, შენ გახსენე შენი ესე თქვა ბავშვობიდან მოყოლებული ქართული კარიერა, სწავლის პერიოდი და უკვე დიდი ხანია მოსკოვი და შემდეგ ამბობდი ცნობილი ქვეყნები და წამყვანი ალბათ სკოლები და პედაგოგები ხდება. თუ არის განსხვავებული მიდგომა, განსხვავებული რეჟიმი, განსხვავებული სპეციფიკა სწავლებაში საქართველოს სკოლასა და იქ სადაც შენ მოგიწია ყოფნა. იცით არის საქართველოში უბრალოდ სიყვარულით აბსოლუტურად სხვა მიდგომით უდგებიან მოსწავლეებს. ანუ აქ რაღაც როგორც შობელის დამოკიდებულება ისე აქვს, რომ ელამის საჭროს გრაფიკს გიკონტროლებენ, როცა მიდიხარ სამეცნიერო და ის ან როგორც ოჯახის წევრი ისე ხდები რა. ანუ რაღაც ესეთი დიფერენცირება და დისტანცია არასდროს არ არის და ხა ლონდონში რა თქმა უნდა ყველა ისე არის, მაინც აი 1 საათი გაკვეთილი რაც გეკუთვნის და საათნახევარი იმას გიტარებენ და იმის იქეთ ხა დიდად ურთიერთობები ნუ არის, ხო, ნუ ყველას თავისი ადგილი აქვს და ის იცის რომ ის იმაში უბრალოდ ფულს იღებს და მეტ დაინტერესება დიდად, ანუ ძალიან უნდა შეეცადო და რაღაც შენ თვითონ შეება დიდი ინიციატივა გამოჩენ, მაგრამ იცით თვითონაც არ უნდათ, არ სიამოვნებს ძალიან ახლა ურთიერთობა და იმის იქეთ ხა რაღაც კონცერტის მე რაღაც შეხვედრაზე შეება წამოყრონ, მაგრამ რა თქმა უნდა მაინც უფრო სხვანაირი დამოკიდებულება და ან ოჯახის წევრები არიან. იცით როგორ არის ყოველდღე დაგიბარებენ სანამ იმ რაღაც ადგილს ბოლომდე არ მიყვან და არ გააკეთებს სახლიდან არ გაგიშვებენ და 5 ჯერ კვირაში და რა ვზარდო ესეთი როგორ დაუკარი მე რა ხდება როგორ სწავლობ როგორ რაჭამე დღეს აბა რა გააკეთე აბა სკოლაში რა ქენდა იქ ანუ ამ ზედმეტი ესეთი ურთიერთობები არ არის რა თქმა უნდა ასევე შესანიშნავი ფესტივალი რომელიც რამდენიმე წუთს დასრულდა წინანდლის ფანტასტიკური ფესტივალი გუშინაც ყავდნენ ჩვენი კოლეგები სხვა მიმართულებით მუსიკოსები მართლა საოცარი ფესტივალი იყო იქაც მიიღო მონაწილეობა მიხარია შეასრულა და ამ ფესტივალზე ჩვენი შტაბ-შტილება როგორც მუსიკოსი ბატონ დავით საყვარელის მოწვევით მივიღე ამ კონცერტში მონაწილეობა ფიქრობ რომ არის უპრეცედენტო მასშტაბის ფესტივალი რა თქმა უნდა დავიწყოთ იქიდან რა გარემოში სტარდება ეს ყველაფერი რა მუსიკოსების მონაწილეობაც იღებენ რა პირობებიც არის შექმნილი და
მე გახლავართ ვერბიე ფესტივალის აკადემიის პირველი საპატიო ელჩი, ამიტომ ჩემთვის ორ მაგაცა სიხარულო იყო ამ სტაფის და ყველა წარმომადგენლის და პედაგოგის ნახვა, რომელიც 10 წლის წინ შვეიცარიაში ვნახე და ვისაც ერთად გავლილი მაქვს მასტერკლასები და ანუ ვერც ვიაზრებდი, რომ ესე 10 წლის წინ როცა იქ ვიყავი და ამ ყველაფერზე იყო საუბარი და მაშინ ხა საქართველოს რო ვიყავი, დიდად მე მგონი ვერც ხდებოდნენ საიდან ვიყავი და მაინც ვუჩვენებდი კრუკაზე. ხო, მთელი გუნდი წარმოიდგინეთ, ყველა აბსოლუტურად იყო აქ და ძალიან მაღალი დონის ფესტივალი. ძალიან მაღალი დონის ფესტივალი, იმიტომ რომ ანუ ის მისშვილებელი ფესტივალი არის და არ ვიცი, ძალიან გამიხარდა. ანუ როგორია სამომავლო გეგმები? აღნიშნე რომ ერთ კვირაში მიფრინავდი აქ პარიზში სწავლა მეწყება, დაგეგმილია წლის განმავლობაში კონცერტები და რაც თავარია წელს ვაპირებ დისკის ჩაწერას მომივიდა შემოთავაზება ჩემი სააგენტოდან და კიდევ ერთი ფრანგი მუსიკოსისგან და რაღაც კოლაბორაციაში იგეგმება წელს. რა კარგია წარმატებები. ძალიან კარგია, ესე იგი ჩვენ იმედს ვიტოვებთ რომ შენ მოგიწვევთ გადაცემაში, ეს იქნება ამის გამო რაც გითხარიან სიხლო თქვი რომ ხა ეს კონცერტი დავგეგმავოთ გამართე ხო და უცებ ამ სპონტანურად მოხდა, იმიტომ რომ აქ ვიყავი კონცენტრირებული წასვლაზე, იმიტომ გამოცდა მქონდა ჩასაბარები რაღაც და უბრალოდ აი მომიწია რაღაც ორ კვირაზე მეთხას აქ ყოფნა და ეს ხალხი რომ ნახე, ყველა მეკითხებოდა ბარემ ჩებიო და იქნება დაუკრავ და გავარკვევ უბრალოდ დარბაზი თუ იყო თავის. ბარემში კონცერტი. ბარემში ეს კონცერტი და რაღაც. მიუხედავად იმისა, რომ შენ აღნიშნე ბილეთები აღარ არის, მაინც შევახსენოთ რომ ხვალ არის კონსერვატორიის დიდ დარბაზში 20 არის, რამოდენიმე ადგილი არის დარჩენილი და ბილეთები იყიდება თიქეჯიზე და კონსერვატორიის სალაროში. 8 საათზე ხვალ კონცერტი და ვინც მივა შესანიშნავი მუსიკალური საღამოებულები არაჩვეულებრივი მუსიკალური. და მადლობა რომ კონცერტის წინა დილასთან დღეც არ არის დილას ანა ყიფიანი პიანისტი იყო ჩვენი სტუმარი, რომელსაც ხვალ სოლო კონცერტი აქვს და უკვე მალე პარიზში მიემგზავრება.